მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღესაც საუბრობთ მონაწილეობითი ბიუჯეტირება 2020 შესახებ შენი იდეა შენი ქალაქისთვის. პანდემიის მიუხედავად ძალიან კარგია რომ მიმდინარე წელსაც მოგვეცა რიგით მოქალაქეებს საშუალება ჩვენი იდეა წარგვედგინა ფართო მასებისთვის. ძვირფასო ტელემაყურებლებო აუცილებლად უნდა აღვნიშნო ის ფაქტი რომ მიმდინარეობს ქუთაისის მონაწილეობითი ბიუჯეტირების კენჭისყრის ეტაპი. ეტაპი გრძელდება 10 ნოემბრის ჩათვლით, რაც იმას ნიშნავს რომ 10 ნოემბრამდე უფრო და უფრო ცოტა დრო რჩება. შეგიძლიათ ეს რო გამოიყენოთ ნაყოფიერად, რაც შეეხება დამატებით დეტალებს მონაწილეობითი ბიუჯეტირება 2020-ის შესახებ, შეგიძლიათ გაიცნოთ ქუთაისის მერიის ვებგვერდზე. ხმის მიცემის უფლება კი მხოლოდ აქვთ ქუთაისში რეგისტრირებულ სრულწლოვან მოქალაქეებს, აგულისხმოა ის ფაქტიც, რომ თითოეულ მოქალაქეს ხმის მიცემა შეუძლია მხოლოდ ერთხელ და შეუძლია ხმა მისცეს მისთვის სასურველ სამ პროექტს. ასე რომ დღესაც გაქვთ საშუალება გაეცნოთ იდეის ავტორებს, უკეთ გაეცნოთ მათ პროექტებს, მათ მნიშვნელობაზე ისინი თავად ისაუბრებენ, ასე რომ წარმოგიდგენთ მათ მასშტაბზე. გადაცემის სტუმრები გახლავთ თამთა გიორგულიანი, მოგესალმებით თამთა, მოხარული ვარ, ხარ ჩვენი სტუმარი, ბატონი გიორგი ალფაიძე, გამარჯობა ბატონო გიორგი, მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად, ლევან ბიბილეიშვილი, გამარჯობა ლევან, მიხარია ასევე თქვენი სტუმრობა, თამას ბაბუნაშვილი, გამარჯობა თამას, მოხარული ვარ რომ ხართ გადაცემის სტუმარი და ალბათ ვჯერდებით რომ ძალიან კარგია პანდემიის მიუხედავად პანდემიის ფონზე მოგვეცა საშუალება ჩვენ თქვენი იდეები ამ შემთხვევაში გაგეჟღერებინათ ფართო მასებისთვის და ალბათ გამარჯვებამდე ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია რომ ათეულში მოხვდა თქვენი პროექტები ასე რომ გილოცავთ აი ამ პირველ ნაბიჯს და იმედია გამარჯვებულთა შორის იქნება თქვენი პროექტები და წარმატებები მინდა ვუსურო 10-ვე მონაწილეს. ამჯერად კი თამთა გამარჯობა კიდევ ერთხელ მოგესალმები, გაქვთ საშუალება დეტალურად ისაუბროთ თქვენი პროექტის შესახებ, თუმცა იქვე რომ განგვიმარტოთ, რამდენად კარგია კარგი შესაძლებლობა, როდესაც გაქვთ საშუალება თქვენი იდეა წარუდგინოთ ფართო მასებს და შემდგომ სრულყოფაშიც მოიყვანოთ და იქვე განგვიმარტოთ თქვენი პროექტი რას მოუტანს ხანგრძლივ პერსპექტივებში ქუთაის და რატომ იქნება მნიშვნელოვანი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს, აქ დამსწრე აქტიურ მოქალაქეებს. ძალიან საინტერესო იდეები აქვთ თითოეულ მათგანს წარმოადგენილი და მიუხედავად იმისა, რომ კონკურენტები ვარ, წარმატებებს ვსურვებ. რაც შეეხება ჩემ პროექტს, ჩვენ ვართ საინიციატივო ჯგუფი და წარმოადგენთ იდეა სადეინფექციო ჯიხურების შესახებ. ამ პერიოდში ძალიან აქტუალურია COVID-ის თემა თვითონ და პრევენციის მექანიზმია ერთ-ერთი დამატებითი. მე ვფიქრობ ქალაქისთვის საინტერესოა იმ მხრივ, რომ ეფექტური პრევენციის მექანიზმია გარდა დისტანციისა და პირბადისა ერთ-ერთი ინოვაციური მეთოდი არის, ზოგადად მსოფლიოში პრობირებული არის ეს, როგორც დახურულ სივრცეებში, შესასვლელებში დამონტაჟება, ასევე გარე პერიმეტრში უფრო დახურული კაბინის ტიპის. თამთა, ადაპტირებულ სადეზინფექციო ჯიხურზე საუბრობ. კი, კი, გაუძლებლად ეს აღნიშნულ, რომ ეს ჯიხური დახურული ტიპის უნდა იყოს და უნდა იყოს ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ჩვენ თვითონ ვართ შეშუპირთა თემის წარმომადგენლები და აქედან გამომდინარე გავითვალისწინეთ ეს თემა მაქსიმალურად და ზოგადად მოქალაქეებს, ვინც შემოიტანენ პროექტებს, ინიციატივებს, ვურჩევდი რომ თუ აუცილებლად შეშიმ თემებზე გააკეთებენ აქცენტს იდეის და პროექტის განხორციელებისას, აუცილებლად დაეკითხონ ამ თემს, როგორ იქნებოდა რელევანტური ამ იდეის განხორციელება, ისე რომ მაქსიმალურად იყოს მიღწეული მათი ჩართულობა ამ იდეის განხორციელების უშუალო პროცესში. მაგრამ შეშიმ თემს სხვადასხვა საჭიროებები აქვს, მაგალითად სიტყვაზე შეიძლება ერთი კონკრეტული თემში, მაგალითად ძმენა დაქვეითებულების თემშიც სხვადასხვა ტიპის დარღვევები აქვს და აქედან გამომდინარე სხვადასხვა ტიპის საჭიროებებია და მრავალფეროვანია ამ მხრივ მათი გამოწვევები და ჩვენ უნდა შევეცადოთ ყველანაირად, რომ იდეის განხორციელების პროცესში მათი მაქსიმალური ჩართულობით მივაღწიოთ წარმატებებს, მაქსიმალურად ჩავთვლით ეს. დიახთამთა, სადგან თავსდება ეს ჯიხურები და რამდენ ჯიხურზეა საუბარი? ეს ჯიხურები შესაძლებელია თუ არა საქართველოში დამზადება თუ ეს? კი, კი, საქართველოში დამზადებაც არის შესაძლებელი. ამ ეტაპისთვის მზადდება ეს ჯიხურები ფანჯრის ღია ფანჯრის ტიპის და
შეიძლება დაიდგას მაღალი საზოგადოებრივი დანიშნულების მქონე შენობების შესასრულებში, თუმცა მათი მოდიფიცირება შესაძლებელია, როგორც მწარმოებლები აცხადებენ და როგორ იდეასაც მიაწოდებ, შეუძლიათ ისეთი იდეით განხორციელონ ამის მოდიფიცირება და დამზადება. ანუ ამ მხრივ სირთულეს არ წარმოადგენს. რას მოუტანს თქვენი პროექტი ქალაქს და რატომ უნდა დაუჭირონ თქვენს იდეას მხარი? ეს იქნება დამატებითი პრევენციის მექანიზმი იმ მხრივ, რომ მასში გავლილი მოქალაქე, თვითონ სამი წამი არის ლიმიტი, თვითონ მთლიანად მოხდება მისი სტერილიზება, დეზინფექცირება, და 4-5 საათის განმავლობაში ფაქტობრივად მოქალაქე დაცულია თითქმის ყველანაირი ტიპის და სხვადასხვა ტიპის ბაქტერიებისა და ვირუსებისაგან. რაც არის ძალიან კარგი შედეგი თვითონ, თუ მოქალაქეები აქტიურად გამოიყენებენ მას. ფიქრობთ, რომ მათი განთავსების ლოკაცია იყოს ძალიან დიდი საკვანძო ადგილები, სადაც არის გაჩერებები, სხვადასხვა ტიპის დანიშნულების საზოგადოებრივი ნაგებობები. და მოქალაქეთა თავშეკრა, სადაც ყველაზე მაღალია. ასეთი ორი ადგილი გვაქვს შეირჩეული ჯერჯერობით. რომელი ეს ორი ამეტობზე რომ გვითხრა? ეს არის თეთრი ხიდისა და წითელი ხიდის გადაკვეთის ადგილი და მეორე არის დუმბაძეზე პარკში, ცენტრალურ პარკში. გისურვებ წარმატებებს. ძანეთ ბატონო გიორგი. ჩემები კარგი იქნება, ალბათ მაზრობების შესასვლელებში თუ ავტომობილებისთვისაც დააყენებენ. ეს 4-5 იქნება, რომელიც შემდეგ გაიშლება და შეიძლება შევიცვალოს. კიდევ ერთი იდეა დაიბადა უშუალოდ გადაცემის ბრძოლების დროს. ბატონო გიორგი, დრო დადგა თქვენს იდეაზეც ვისაუბროთ. გამარჯობა. საქართველოს ქუთათურის სკოლას ათქმამდე ჯანმრთელობას უსურვებ. დავუნდებლივს მალე გამოჯანმრთელებას, მოწინააღმდეგე მხარის ათქმამდე წარმატებებს და პროექტში გამარჯვებას. აჩვენებ ჩვენ პროექტს, ეს არის ჩვენი პროექტის განაშენიანება, განახლება, ჩვენი სახლის შესვლა და ტურისტულ კერად გადაკეთება. უფრო დეტალურად რომ გითხრათ, რა სკოლის ხართ? ეს არის ბილიკების მოწყობა, დასასვენებელი ადგილების მოწყობა, ანუ ქუთაის არავად განებირული დასასვენებელი ადგილებით სამწუხაროდ. მოიცავს ეკოლოგიური სისტემის გამოჯობესება, შეიძლება რაღაცნაირად მოწყობა, ეს არის ჩვეულებრივად სათაფლიამდე, შესაძლებელია სხვადასხვა ზონებში გადანაწილდეს. და რაღაც ერთი დღე დაიგეგმოთ ჩვეულებრივად სპორტული განსაცხადების მოყოლთათვის რა ჩვეულებრივად. დიდი ხანი ფიქრობდით ამ იდეაზე? ასულებთან ბევრი ხანი არა, მაგრამ ეს შემთხვევაში რა ვიცნობა ნორმალური იდეა არის, რომელიც ეკოლოგიასაც მოიცავს, ტურისტსაც მოიცავს ჩვეულებრივად და მოიცავს იმ დასასვენებელ კერებს, რომელიც ქუთაის შემოტება რა თქმა უნდა. სწორედ მონაწილეობითი ბიუჯეტირება რო შევაფასოთ, აი მიმდინარე წელზე ვისაუბროთ, რომელად კარგი შესაძლებლობა მოქალაქეებისთვის და განურჩევლად ასაკისა მიეცეთ ადამიანებს საშუალება დაფიქრდნენ და საკუთარი კრეატიული იდეები თუ ხედვები წარმოადგინონ და იქნებ ვინიციტ გაუმართლონ ხო შემდგომად? ყოველ შემთხვევაში ეს პროექტი არის მიმართული იმისთვის, რომ გავაუმჯობესოთ ქუთაის, გავლამაზოთ და რაღაც კარგი შევამატოთ, ასე რომ მგონი კარგია რა თქმა უნდა თავიდან გვეულდა. ეს სამები რა თქმა უნდა პროექტსა წარმატებას უსურვებ თითოეულ წევრს. რას მოუტანს თქვენი იდეა ქალაქს? ჩანსაგარი უს რა თქმა უნდა ეს ელექსი ტურისტული კერის შემატებას და ჩანსაგი ცხოვრების წესის დამკვიდრებას. ხაი წარმოადგენთ მაგალითად ჩამორთეთ სტომარი და ერთ დღით არ იცით სად წაიყვანეთ. გარდა მაგალითად კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების გარდა გალერეების გარდა რომელიც უნიკალური ყავს ქუთაისში და სადღაც ხო კიდევ რაღაც უბრალოდ სულერად დაისვენოთ. ელემენტარულად გადაღული სტუდენტი იქნება, მოსავლე იქნება, რომელიც იქვე ახლოს არის რამოდენიმე სკოლა, არის ბაღი ჩვეულებრივად, არის დიდი დასახლება ჩვეულებრივად, ასე რომ გაბაშვილის და პიონერთა გრესტორებული მოსავლე ახალგაზრდობის პარკის გარდა კიდევ ერთი რაღაც დამატებითი გასასვენებელი ადგილი შემოტება ქუთაისში. ბატონო უნდა დაგიჭირონ მხარი, რა სპირდებით ქალაქს? ბავშვო, ჩვეულებრივად თუ სურთ ჩასაგარემოში ცხოვრება, მეგობრებზე ზრუნვა და თავისუფალი დროის სწორად გატარება შეუძლია დაგვიჭირო. ისურვებ წარმატებებს. მადლობა დაიხმაროთ. 10 ნოემბრამდე კიდევ ერთხელ ჯერდებით, რომ უფრო და უფრო ცოტა დრო რჩება, ასე რომ ეს დრო უნდა გამოიყენონ მათ, ვისაც გსურთ თქვენი მხარდაჭერა. ბატონო ლევან, გამარჯობა, მოგესალმებით. ამჯერად გვაქვს საშუალება თქვენი იდეა წარმოადგინოთ. რამდენი ხანი ფიქრობდით ამ იდეაზე და შთაგონების წყარო ვინან რა აღმოჩნდა, რომ გვითხრა? შთაგონების წყარო, ასე რომ ვთქვათ, ეს კედელი მოიხსენებათ 5 წლის წინ მოხატეთ და ლია უკლება, შემსრულებელი მხატვარი ლია უკლება, ჯაზის კედელი და იმდენად რამდენადაც ქუჩა არის ძალიან უკაცრიელი, ასე რომ ვთქვათ, ზამხურში გაჩერება და ისე და
ავტანილიც კი შეიძლება იყოს საქმის სისხლებში, ამიტომ გადაწყვიტეობიდან გადაიდეა, რომ ამ კედლის გასწვრივ, მთელი 20 მეტრიანი კედლის გასწვრივ გაკეთებულიყო ერთგვარი ორანჟერეა. რა თქმა უნდა, იმ მიზნით, რომ თვითონ ადგილობრივი მოსახლეობისთვის გამხდარიყო რელევანტური იქ დასვენება და შეჩერება. დიდი ხანი ფიქრობდი ამ იდეაზე, თუ გამოჩნდა მონაწილეობითი ბიუჯეტირების შესაძლებლობა და იდეაც მაშინ გაჩნდა. ანუ საქართველოს შარშემ ქონდა ერთი მცდელობა პანდემიამდე, თუმცა პანდემიამ რაღაც გადატანა მოიტანა ამ ყველაფრის და ეხლა რომ წავაწყდი ამ ინფორმაციას შემთხვევით, ამიტომ გადავწყვიტე სრულ სისრულეში მომეყვანა. რატომაც არ მოგასინჯახეთ ძალები? რატომაც არა, კი და მინდა აღვნიშნო მწვანე კუნძულები ესე ქვია, იმიტომ რომ ქუჩა არის აბსოლუტურად ასე ვთქვათ, შეიძლება იყოს კაცრიელი, თქმის, თუკი რამოდენიმე იზოს არ ჩავფლით არა საზოგადოებრივად ქუჩას, ძირითადად ხე არ არის რა, ანუ აბსოლუტურად შეიძლებაელია რაღაც ჩამოშდომა დასვენება რაღაც და აქედან გამომდინარე თვითონ ქუჩას ეძლევა უკვე დამატებითი ნიშა რაღაც ტიპის ფუნქცია. აი ყოველთვის რომ უზმენთ ხოლმე რომ ხალხი გარეთ არ გამოდის, სულ სახლში არიან, ეს კომპიუტერი ეს და სკვერების არ არსებობა, ხო ეს სკვერების და სიმწვანეების არ არსებობა ფაქტიურად ესე ვთქვა. ანუ არ არსებობა გულისხმობა ასეთ პატარ-პატარა ქუჩებზე, ხო, სადაც საჭიროა რომ იყოს, ხო, აუცილებელი ხო არა, თქვა, ანუ მანდამის ბულვარში, ცენტრალურ ბულვარში ხო არ დაწყობ, ხო, იმისათვის რომ ცოტა დავწიდე და დავისვე. ჯაზის ჰანდებიც მოხდება, ხო? აუცილებელი. ხო, რა თქმა უნდა, ჯაზი ესე ვთქვა, ეს თანდები არის, ასე რომ ვთქვა, ამ კონსტრუქციის და ეს პირველი მოცხალი იყო, შეიძლება ითქვას 2015 წელს, როცა ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ აი პირველად მოიხატა რაღაც ეს მასშტაბურად დიდი ესე ვთქვა კედელი და ძალიან დიდი პოპულარობა მოუტანა თვითონ ამ ქუჩას. ამასთანავე ეს არ არის უბრალოდ რაღაც ასე ვთქვა მხოლოდ სკვერი. ჯაზის თემატიკას მიყვება მთლიანად ეს დეკორაცია, რომელიც გვაქვს იდეაში, რომ აქ გავაკეთოთ ასე და რას გულისხმობს. ეს გულისხმობს იმას, რომ აი სხვადასხვა ინსტრუმენტების ფორმის საყვავილეები, მათ შორის შეიძლება ეს იყოს კონტრაბასი, შეიძლება იყოს საყვირი, ანუ უფრო მეტად ასე რომ ვთქვათ, გასაგები რომ იყოს იმ ახალგაზრდებისთვის, რომელიც არ არის არ მუსიკას. დასმოუტანს ქალაქს, ალბათ ეს ტორის სტეპსიც იქნება, ხო, გათვლილი? ანუ მინდამაინც სიმართლე გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში ტურისტებზე არის თქო გათვლილი, ვერ ხო, მე უფრო ჩემს უფრო მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი მოსახლეობისთვის, უბნისთვის ეს იყოს რაღაც ტიპის, ესე ვთქვათ, ნიშა, ადგილი, რომელიც თუ დღევანდელ აქტუალურობაში, ესე ვთქვათ, პარალელს მოიყვანთ, შესაძლებელია, რომ ვირუსებით გავრცელდეს და ვირუსები ვისურათ. იცით რა არის, რომ მე პირადად მიმეჩნია, რომ ქალაქი ასეთ პატარ-პატარა ადგილების შედგება. აი რაღაც ერთობლიობა, ხო? სადაც ყოველ მოხვედრულად ქალაქებში და აი რაღაცა პატარა კუთხეები და პატარა ქუჩები და პატარა რაღაც ასე ვთქვათ ეს კონსტრუქციები და დიდ მნიშვნელოვან როლს თამაშობს ერთიან, ჩემი აზრით ერთიან ურბანულ მოცემულობაში. ლევანი, და მოდი შევაჯამოთ, რატომ უნდა დაუჭირო მხარი თქვენს იდეას, რას პირდაპირ ქალაქს? ამ შემთხვევაში აი ამ უბნის მცხოვრებლებს, აი ქუჩებს. ამ შემთხვევაში მე ვპირდები არაქალაქს, არამედ ერთ კონკრეტულ რაღაც უბანს. მე ორი ვიზიტორიც ეყოლება. დიახ, აუცილებლად და მე ვფიქრობ, რომ ამ თითოეულ უბანში შესაძლებელია, რომ რაღაც
ტიპის მსგავსი სკოლარი შეიძლება და ამაზე არ იყოს მანდამენც დასახარჯი რაღაც 100,000 და ესე შემდეგ. რა შეიძლება მარტივად შემოქმედებითაც ერთიანი ძალებით ასე ვთქვათ შეიქმნეს მსგავსი ადგილები. და კრეატიულად როგორც ქუთაის ჩავია ხოლმე. და მონაწილეობით რა თქმა უნდა და ჩართულობით ადგილობრივი მოსახლეობისა. დამატებებს უსურებ თქვენს იდეას. მადლობა თქვენ. თამას გისმენთ ყურადღებით რა შემდგომარეობს. მოგესალმებით, მოესალმებით ჩვენს მოგზაურებს. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგეხადოთ მოწვევისთვის. მართლა ძალიან მიხარია, რომ მედია ზრუნავს და გვერდში უდგას ასეთ პოზიტიურ ინფორმაციას, აშუქებს ამ პროექტს. ასე ვაკყოფებს უსმენდა, როგორც შეგზავნა, ვიცი, ეს ადამიანები არ არის ჩემი კონკურენტები, პირიქით, მე ძალიან მომეწონა, მე თამაშები და კორესები არიან ჩემი მეგობრები, ადგილად ისინი ზრუნავენ ქუთაისზე. და მე ვურჩევ ნებისმიერ თქვათ მაყურებელს, რომ აიჩიონ ეს პროექტები ნებისმიერ რომ ეს გაუხარდებათ, რადგანაც ქუთაის წინ წავსებს. რაც შეეხება ჩემ იდეას, ანუ ჩვენი ქალაქი არ არის განვითარებული თქვა ძალიან ბევრი სკვერებით და მოსასვენებელი ადგილებით, რომელიც არის განკუთვნილი უბრალოდ დაბალი ასაკის ბავშვებისთვის. 10 წლის ზემოთ მაგალითად უკვე ახალგაზრდები რომ გამოდიან, ანუ არ არის ეს ადგილი, სადაც შეიძლება დაისვენოს, გაერთონ და მიიღონ მონაწილეობა. აქედან გამომდინარე მომივიდა ესეთი აზრი, სკეით პარკი რო გაკეთეს, თვითონ უბანში არის, პიონერთა პარკში არის სკეით პარკი, მაგრამ მე ვარ კონკრეტულ უბანში, გახენაურ უბანში, ახალგაზრდობის ქუჩაზე, რომელიც სადაც ალბათ თქვენ ცხოვრობთ, ხო? კი, ანუ ცოტა მოშორებით ცხოვრობ, მაგრამ ესეთი ადგილი არის ის, ქალაქის შემოსასვლელი არის, მჭიდრო დასახლება არის, ძალიან დიდი დასახლება არის, არის სპორტული კომპლექსი, სპორტის სასახლე არის, უნივერსიტეტი არის, ბავშვთა ფეხბურთის სკოლა არის. ანუ ძალიან ესეთი აქტიური ადგილი არის და ქალაქში როდესაც შემოსვლაც თუმარი, პირველი თვალი მაინც ამ აქტიურობას ხედავს. იქვე არის იქ ტრენაჟორები გაკეთებული და მის გვერდში იქნება ესეთი კომპლექსი სკეით პარკი. ასე რომელიც ანუ აქტიურობას შემოიტანს ახალგაზრდა თაობაში, მე ფიქრობ ეს როგორი ასაკია, იცი, 10 წლიდან ზემოთ. როდესაც ადამიანი ირჩევს ჯანსაღი ცხოვრების სტილს. და მინდა რომ დაახარც საინტერესებული სკეით პარკი და რომ სხვა ადამიანებს ინტერესს მოარგეთ ეს იდეა, ეს ინტერესი. ძალიან ბევრი იდეა გვაქვს, ანუ ჩემთან კახინაურში უბანში ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის ჩართული. ეს ადგილი სადაც უნდა გაკეთდეს ეს სკეით პარკი, გავასუფთავე თელი უბანი იყო ჩართული ამ გასუფთავებაში და სხვადასხვა აქტივობებით დაკავებული. პირადად მე ვარ სპორტსმენი, ფეხბურთს თამაშობ 8 წლიდან და დღესაც ფეხბურთს თამაშობ პარალელურად ვარ კიდემ წვნელი. საინტერესოა. რას მოუტანს თქვენი იდეა ქალაქსა, ეს ლოკაცია რა შეიძლება? ჩემი აზრით რაც მოძრაობს და რაც არის მოქმედებაში არის ცოცხალი. და თუ ეს გაკეთება, რა თქმა უნდა იქნება ცოცხალი, იმოძრავებენ, იმოქმედებენ, აქტიურად იქნებენ ახალგაზრდები ჩართული, ეს მოუტანს ახალგაზრდებს აქტივობას, მოტივაციას, იქნებენ ჯანსაღი ცხოვრების წესით დაკავებული, ასევე ეს სიმშრალე მოუტანს ქალაქს აქტივობას. რა შეიძლება შევხედოთ ამ შესაძლებლობას პირველად მოსინჯეთ ძალები ამ პროექტს. სხვადასხვა პროექტები აქვს ძალიან ბევრი, ქუთაისთან დაკავშირებით, ერთი წლის უკან ცოტა მასშტაბური პროექტი დავწერე, უბრალოდ არ ვიცოდი ამ კონკრეტული ინფორმაცია, ანუ რა ბიუჯეტთან იყო დაკავშირებული. ვაპირებდი მთლიანად მაგ ანუ ფართო მასშტაბიან ველობილიქს, სასეინობილიქს, ანუ გამწონებას. ეს არხის პირიდან მდინარე გადის, ძალიან ლამაზი ადგილი არის სასეინოდ. შეუძლია თქვათ ოჯახის თქვათ რომ გამოვიდეს თქვათ შვილებთანაც, ისეინონ, ივარჯიშონ და კლიენტ სპორტული კომპლექსი იქნება. უბრალოდ არ ჩაეტია ბიუჯეტში. ერთი წლის უკვე. მაგრამ ალბათ მეგობრებო, ძალიან კარგია, როცა იქნება ადამიანები გამორჩეულად ასაკისავს, რონავთ რომ შევქნათ სასიამოვნო გარემო თანათალაკელებისთვის და ვიზრუნოთ რომ იყოს ძალიან ბევრი ჟანგბადი ქალაქში, ხოლმე ეს მნიშვნელოვანია. ერთი რომელიც თქვენ გადაცემის ჩაწერამდე იყო, ჩვენ მეგობრებო თქვა რომ ეს არის საკურა ენერგიის შემოტანა, ჩვენ მომდით ერთი იდეა მომლოთ უთხარ ვინც იყოს მომდადო საგანი. და კარგი ხმობა, როგორც კინოდებარი სული კორდანა პარლამენტის მდებარე ტერიტორია ლანდშაფტური განვითარების და საერთოდ ხარცებობს, რომელიც იყო სამწუხაროდ გარემართო ქუთაისში, თბილისშიც და უფრო ძალიან დიდ ქალაქებში დაიწყო ბათუმშიც შეგნებულად ხის გახმობა, ჯირის ჩაჭერა, საწვავის მიხმა, ანისებელავენ არასოდეს რომ შემდეგ ხმება და ყველა კარგი ტერიტორია. ხარდაჭერა, ძალიან ბევრი ახალგაზრდა გამოვიდა, მიიღეს მონაწილეობას ნერგების დარგში.
მთავარია მზაობა და იმედია ჯანმრთელობაც გვექნება თამას წარმატებებს უსურვოთ. მერაბ ძირფესო ტელემაყურებლებო, აქვე მინდა გაუწყოთ, რომ გამარჯვებული 10 პროექტიდან, როცა ვსაუბრობთ მონაწილეობითი ბიუჯეტირება 2020-ის შესახებ, ერთ-ერთი მათგანი ბატონი მერაბ ქვარიანის ანკარიშზეა. ახლა კი ბატონ მერაბს მიეცემა საშუალება საკუთარი იდეის შესახებ დეტალურად ისაუბროს. მოგესალმებით ბატონო მერაბ, მოხარული ვარ, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე წარმოადგენ განათლების და დასაქმების პროექტი. უშუალოდ სამთვიანი ინგლისურის და კომპიუტერის სწავლება, აგრეთვე სამთვიანი ფსიქოლოგიის სწავლება და მერე გადამზადება და მერე დასაქმება. და დიდი მადლობა ქალაქის მეშვეურებს, რომ ჩემი პროექტი გავიდა მეორე ეტაპზე. და როგორ ფიქრობთ, გამარჯვების შემთხვევაში რას მოუტანს ეს შეშემოპირებს და რამდენად აუცილებელია მიდეის განხორციელება? შეშემოპირებს მოუტანს იმას, რომ შეშემოპირები გარეთ გამოვლენ სხვაზე არ იქნებიან დამოკიდებულები და დასაქმდებიან, ჯერ განათლება და მერე დასაქმდება. და ფსიქოლოგიურად მოემზადებიან, რომ დასაქმდნენ რაღაცა წვრილი შეიტანონ თავისი ქალაქის განვითარებაში. და რას ეტყვის თქვენს თანაქალაქელებს, სრულწლოვან თანაქალაქელებს, რატომ უნდა დაუჭირონ თქვენს იდეას მხარი და მათი მხარდაჭერის იმედი რამდენად გაქვთ ბატონო მერაბ? მათი მხარდაჭერის იმედი ძალიან მაქვს, იმიტომ რომ 6000 შუშუმოპირი არის ქუთაისში, როგორც მე ინფორმაციას ფლობ და ზოგი სუყელა ვერ გამოვიყვანე და სამწუხაროდ და აი მე 2006 წლიდან შეშმოპირის თემს მივეკუთვნები და მაქ პროექტები მაქ საერთაშორისო გამოცდილება, რომ რაც აქტიურები იქნებიან შეშმოპირები, მით უფრო ქალაქის ცხოვრებაში გარკვეულ წვლილს შეიტანა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენთან ერთად. თითოეულ თქვენთანგანს და ათივე მონაწილეს ბოწარმატებას გისურვებს. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. კიდევ ერთხელ მინდა ტელემაყურებლებს ვაუწყო, რომ ხმის მიცემის ეტაპი გრძელდება 10 ნოემბრამდე. ხმის მიცემის უფლება გაქვთ მხოლოდ და მხოლოდ ქუთაისში რეგისტრირებულ სრულწლოვან მოქალაქეებს. თითოეულ მოქალაქეს შეგიძლიათ ხმის მიცემა მხოლოდ ერთხელ და შეუძლია ხმა მისცეს მაქსიმუმ 3 პროექტს. დამატებითი დეტალები შეგიძლიათ გადაალოთ თვალი დამატებითი დეტალებს ქუთაისის მერის ოფიციალურ ვებგვერდზე ქუთაისი გოუჯი. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის და კიდევ ერთხელ წარმატება ვუსურვებთ პროექტის თითოეულ მონაწილეს. მადლობთ ყურადღებისთვის. Nach und ist.